გამარჯობათ მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო, მე დღეს ვიღებ სამოე საფერს. ცოტა ეხლა მე გაციმული ვარ, ამიტომ ჩემი ხმა ალბათ არ მოგეწონებათ. ეს არის ახალი სამოე და უნდა შეასრულოთ რაღაც რაიმე მისიები, ეხლა ვერ გაჩვენებთ. წავიდა. იდი. მე რეკორდი მაქვს მოხსნილი რაღაცა, მერე გაჩვენებთ. გალაგა ბოდიში. ბოდიშით რო გალაგა. ე საჩუქარი, აი ეს გოგონა უნდა ავაგროვოთ, მე უკვე აგროვებული მაქვს 27. ეს 27 იყო. და რა ვიცი. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. დიდი ხანია ვიდეოები არ დამიდია. იმიტომ რომ როგორც იცით, ეს ჩემი ტელეფონი არ არის, ეს არის დედაჩემის ტელეფონი. ზოგჯერ არ მეცალა კიდეც რომ გადამეხო, ასევე არ მთხოვნილა ტელეფონს დედაჩემი, იმიტომ რომ ხან დამჯდარი იყო, ხან მეცადინეობდი, ხან რაღაცა, ხან რაღაცა. და ამიტომ რა ვიცი. დიდი ხანი ვერ დებდი ვიდეოებს. ახლა კარგით ჩვენ გავაგრძელებთ თამაში. წავიდა, მიდი. მიდი. მაგარი ვარ, მაგარი. ეხლა ავიღოთ ჩვენ მაგნიტი და აუ ეს გოგო გამოვტოვე. კაი, არა უშავს. უნდა ავიყვანოთ ეს გოგო 40-მდე, 40 ცალი უნდა ავაგროვოთ და ალბათ მალე ავაგროვებ. შეიძლება ამ ვიდეოშიც ავაგროვო. და რა ვიცი, ბოდიშს გიხდით ამ ხმებისთვის, იმიტომ რომ ჩემთან არიან სტუმრები და ლაპარაკობენ. იოპ, იოპ. იოპ, იოპ. წავიდა. ვაიმე ის გათავებული მქონია, კარგით არ კაი დავხარჯოთ, აი რას ვიზამთ. მოდი ეს ავაჩქაროთ. ოპა, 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 რა მაგარია. იუჰუ. ბოლოში რა ავიღოთ? მოდი ეს იყოს. იეს, იეს. ვა, სკეიტი ავიღეთ. როგორ სკეიტი, კაცო, მე მოცის სკეიტი გავწიე და. ვაუ, ეს ქალი ვიცი ვინც არის, ეხლა რო გვაჩვენებს, თუ რეიმს აკეთებს, ეს არის ჩემი კლასელის დედა. და თამაშობს თავის ტელეფონში Subways. ჩემი კლასელის დედა. იოპა. დაგებდებით ახლავე. წავიდა. გავაგრძელოთ ახლა. ოპლაც. ეს პოლიციელი რა ვერ მოვიმშურე კაცო. მიდი, მიდი. წავიდა, მიდი, მიდი. აჰა, ესეც მაგნიტი. მოვიზიდოთ ყველაფერი, არა ყველა ვერ მოვიზიდეთ, მაგრამ ოპ, ოპაც. ახ, დამეწია. ფუში. იოპ. იოპ. ო შენი მოკლა. წავიდა. წავიდა. ფუში. წავიდა. წავიდა, მიდი, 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 მიდი. ჩვენ უნდა შევძლოთ. მოიზიდა ყველა ფული საღოლ. კიდე კაი არ მოვკვდი, კიდე კაი. აჰა, ეს გოგო 28 ცალი გვაქვს. იეს. ულალა, პალია ვაგროვებთ 40 ცალს. იოპაც. იეს. იოპ. ჰოპლა პლა პლა პლუ პლა პლა. ჰოპლა პლა პლა პლა. იოპ. ჰაჰა. უფ, კიდე კაი, არ დაბიჯა პატარებელი რა. მე რა ვიღე ისა? ჯანდაბა, რა და 30 მექნება. ფუი. საჩუქარად არ მივდივარ, რატომღაც ვკვდები. აი ეგრე. წავიდა. მე რა ავიღო? ო, იყოს ბუცი, კაია, კაი არჩევანია. აუ, ჩემ მეგობრებო, ეხლა რა ვიცი. იმედია კარგად მივდივარ. ვაჰ, ბუცი გვერდზე იყო კიდე. <laughs> ჩემი კაი. კარგით, ეხლა ჩემო მეგობრებო. ავაგროვებ 30 ცალ გოგონას და აუცილებლად დავამთავრებ ამ ვიდეოს. ვიცი ცოტა ხნიანი გამოვიდა, მაგრამ რას ვიზავთ. ეხლა სურათი რო აჩვენა გვერდით ის არის. ოპა პა ფუი, მოვკვდი. ჯანდაბა. ისევ ვაგრძელებთ ჩვენ თამაშს. ეხლა დავასტოპე, იმიტომ რომ ხელს მიშლიდნენ. წავიდა, მიდი. შესაძლოა ვლოგებიც გადავიღო ხოლმე და რამეზე ვილაპარაკო. კითხვები დასვით ძალიან გთხოვთ ბევრი და იმედია. ხო, იმედია, ხო რა. გაიგე? ანუ რა, გაიგეთ, იმედია რომ უნდა დააკომენტაროთ ვიდეოები. რო იმედი გადავიღო. წავიდა. იოპლა. იოპ, იოპ. იოპ. მაგარი ვარ, იმენა, მაგარი ვარ. იოპ, იოპ, მიდი, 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 მიდი. სკუპ, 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 სკუპ. სკუპ, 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 სკუპ. სკუპ, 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 სკუპ. სკუპ, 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 სკუპ. მიდი, ეს გოგო ავიღოთ. ახ, უი, მე ვერ მივკვდი. ჯანდაბა, ჯანდაბა. ჩემო მეგობრებო, წეხა რო იყვირა ვიღაც ქალმა, ის იყო დედაჩემი და ბოდიშს გიხდით. ჩემმა ძმამ გააბრაზა და მაგიტომ უყვირა და დავასტოპე. ძალიან ბევრჯერ ვასტოპებ რატომღაც და ეხლა ლაპარაკში მოვკვდი. ძალიან ბევრჯერ ვასტოპებ, იმიტომ რომ ხელს მიშლია, როგორც გითხარით წინაზე და მე ვლოგებსაც გადავიღებ აუცილებლად. რა თქმა უნდა. და ეხლა გაჩვენებთ ჩემს სქორებს, ანუ ქულებს. გაჩვენებთ ახლავე. წამით აქედან გამოვიდეთ. მაინც აქედან გამოვიდეთ. ვახ, სადა ვარ ე? ვა, ჩემი რა პოულობ ჩემ თავს. ხო, მივხვდი. ჩვენ სად უნდა შევიდეთ? სულ აი აქა. ჩვენ ვართ აი ამ ადგილას ია 8 წერი არის დედაჩემი და ვარ 4 66655 რეკორდია ჩემი და ვარ ბრონზზე. დაიმონდზე ჯერ არავინ არ არის. წესით დაიმონდზე უნდა იყოს მეგი. ეხლავე გაჩერებთ მეგი ვინც არის. არა. მეგი კი არა. ერთი წამით ეხლავე გაჩვენებთ. სად წავიდა? ხო, აი ეს გოგო, ანუ კინო წერია, ეს უნდა იყოს. იმიტომ რომ იგი არის ჩემი მეგობარი, ასევე იგი ძალიან ბევრ ქულებს აგროვებს. კარგით, ეხლა ჩვენ ეს გავაგრძელოთ. ფუი, მე რა დამიმართა მე? კაი, ეს იყოს ბოლო შანსი და შემდეგ გავთიშავ. და როგორც გითხარით, აუცილებლად უნდა დაალაიქოთ ჩემი ვიდეოები, გამოიწეროთ ჩემი არხი და ასევე უნდა დააკომენტაროთ ვიდეოები იმისათვის, რომ გადავიღო Q&A-ში და ასევე თუ რამე ცუდად გავაკეთე ან ცუდი ვიდეო გადავიღე, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და მე აუცილებლად გამოვასწორებ თქვენ ჩემი იმედი გქონდეთ. რავი, ყველას აქვს იმ ჩემი იმედი და თქვენ რაღა დაგემართოთ კაცო. აუ ჯიმი, რა მიღავ. კაი, ეხა ეს იყო ღადაობა, რა თქმა უნდა, როგორც ვთქვი და ეხა მოკვდი და როგორც გითხრათ, რომ როდესაც ავაგროვებ 30 ვიდეოს, თქო და ეს 30 რა ქვია, ამ გოგონას და თან ეს არის ბოლო შანსი, თქო, ავაგროვე თან 30 ისა და ასევე იყო ბოლო შანსი მოკვდი და მე დღეს ამ ვიდეოში დაგემშვიდობებით. იმედია დაალაიქებთ ვიდეოებს, გამოიწერთ ჩემს არხს და რა თქმა უნდა, ჩემო მეგობრებო, მე მინდა ერთი რაღაცა გთხოვოთ ასევე, რომ დაალაიქეთ აი ამ ვიდეოს თუ ეყოლება, რა თქმა უნდა, მაგალითად, ხო, ამ ვიდეოს თუ ეყოლება 20 ლაიქი, მე გადავიღებ შემდეგ ვიდეოს აუცილებლად. კარგად ბრძანდებოდეთ, ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოებში. ჩაო! Subscribe my channel.